კონფლიქტების გაშუქება. ეს გახლავთ სოციალურ მეცნიერებათა დოქტორის პროფესორ ზაზა ცოტნიაშვილის ახალი წიგნი, რომელიც ეხება კონფლიქტების გაშუქებას. თუ როგორ უნდა გააშუქოს კონფლიქტი თანამედროვე ჟურნალისტმა, როგორ დაიცვას ეთიკური სტანდარტები, როგორ მიაღწიოს ობიექტურობას და რა ტექნოლოგიები გამოიყენოს, სწორედ ამ დეტალებზე გვესაუბრება ბატონი ზაზა, რომელიც დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია. მოგესალმებით ბატონ ზაზა, მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის, გილოცავთ ახალ გამოცემას და რაზეა რომ მოგვიყვეთ, რას ეხება, პრინციპში შესავალში გარკვეულწილად მივაწოდეთ ინფორმაცია ჩვენს მაყურებელს, მაგრამ აი თქვენგან რა არის მთავარი ხაზი ამ წიგნის და ამ გამოცემის? მოგესალმებით, მივესალმები ჩვენ ძვირფას მაყურებელს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, დიდი მადლობა მოწვევისთვის. კონფლიქტების გაშუქება შეიძლება ითქვას, რომ არის ჩემი უკვე 10 წელზე მეტი ხნის გამოცდილების შეჯამება გარკვეული თვალსაზრისით, იმიტომ რომ ამ მიმართულებით მომიწია მე ლექციების კურსის წაკითხვა და ალბათ მნიშვნელოვანი ის გახლავთ, რომ მე თვითონ მოგეხსენება დაბადებული ვარ ცხინვალში, შეიძლება ითქვას ეპიცენტრში, კონფლიქტების შემდგომ ისე განვითარდა ეს ვითარება, მომიწია სხვადასხვა ეტაპზე უშუალოდ ამ კონფლიქტში მონაწილეობა, სამწუხაროდ ხშირად შეიარაღებულ ასე ვთქვათ კონფლიქტშიც კი იყო ისეთი სიტუაცია, რომ წარმოიდგინეთ ერთად გაზრდილი ოსები, ქართველები ხშირად დაპირისპირებულ მდგომარეობაშიც რომ აღმოჩნდით. ამის შემდგომ მე მომიწია დისერტაციის დაწერა ამ თემაზე, უკვე კონფლიქტების შევისწავლე, როგორ შუქდებოდა ქართულ, ოსურ, რუსულ მედიაში და მომიწია სადოქტორო დისერტაციის დაცვა ღმერთმა გაანახოს ბატონი ნოდარ ტაბიძის კონსულტაციით და ეს იყო ძალიან საინტერესო გამოცდილება. შემდგომ მე მქონდა შესაძლებლობა რომ ეს გამოცდილება გამეზიარებინა უკვე სტუდენტებისთვის და წამეკითხა ლექციები სხვადასხვა უნივერსიტეტში აი ამ მიმართულებით. მაგრამ ახლა კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტმა მომცა შესაძლებლობა, შეიძლება ითქვას, რომ განმეახლებინა ეს სალექციო კურსი, დაგროვილი ეს მასალა, საკმაოდ ბევრი ხელნაწერი დამგროვებია, მოდი ესე ვთქვათ. და იყო კარგი შესაძლებლობა, რომ უკვე ახალი დიზაინით შეიძლება ითქვას, თანამედროვე სახელმძღვანელო სტილში ჩაომეყალიბებინა, უკვე 500 გვერდამდე გამოვიდა ეს სახელმძღვანელო, მყავს შესანიშნავი რედაქტორი ქალბატონი ნინო ჭალაგანიძე, მყავს შესანიშნავი რეცენზენტები ესპანეთიდან, შოტლანდიიდან და შეიძლება ითქვას, რომ აი ერთობლივად ჩვენ მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. ანუ კარგი შესაძლებლობა სტუდენტებისთვის, რომ მათ კონდეთ უკვე თანამედროვე გამოცდილებით, კონფლიქტებთან დაკავშირებით, ჩამოუყალიბდეთ როგორც თეორიული ცოდნა, ისე პრაქტიკული უნარები, როგორ გააშუქონ კონფლიქტები. თანამედროვე მსოფლიო სამწუხაროდ უნდა ითქვას, მიუხედავად იმისა, რომ ხშირად მიგვაჩნია, რომ ტექნოლოგიური პროგრესის სახეზეა ბევრი წინსვლა არის, მაინც გამოირჩება კონფლიქტების ჭარბი რაოდენობით, აი ესე შეიძლება ითქვას და ვართ უმძიმე სიტუაციაში აი ამ თვალსაზრისით და წიგნი სხვათა შორის იძლევა როგორც ჟურნალისტებისთვის ასეთ კონკრეტულ რეკომენდაციებს, ასევე ფართო საზოგადოებისთვისაც ძალიან საინტერესო შეიძლება ითქვას, არ მინდა გადაჭარბებული გამომივიდეს, მაგრამ კარგი ცოდნა დაგროვდა და მე ძალიან შეიძლება ითქვას, კმაყოფილი ვარ იმ თვალსაზრისით, რომ ქართული გამოცდილება რაღაცა თვალსაზრისით იგივე ესპანელ და შოტლანდიელ კოლეგებთან ერთად კონსულტაციით ჩამოყალიბდა რაღაცა საერთაშორისოდ, საექსპორტოდ. შეიძლება ითქვას, ეს ჩვენი შეგროვილი ცოდნა, რომელიც კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტში შევძელით, ასე ვთქვათ, შევაგროვეთ, შევქმნით, მივეცით სახელმძღვანელო სახე. მაგალითად, ესპანელი რეცენზენტი წერს იმის შესახებ, რომ კარგი იქნება, რომ ითარგმნოს ის და სხვადასხვა მსოფლიოს უნივერსიტეტებში იყოს აი ეს წიგნი შეტანილი როგორც სახელმძღვანელო და ეს რაღაცა თვალსაზრისით იცით, ძალიან ცუდია ალბათ, მაგრამ სამწუხაროდ კონფლიქტების გამოცდილება გვაქვს ქართველებს და ეს კონფლიქტების გამოცდილება ჩამოყალიბდა ასევე სასწავლო სამეცნიერო მიმართულებითაც და აი ამ მიმართულების ექსპორტით შეგვიძლია განვახორციელოთ სხვა უნივერსიტეტებში. ესპანელი რეცენზენტი წერს, რომ მხოლოდ ომებზე და კონფლიქტებზე არ არის ეს წიგნიო. დიახ, ელისაბედ, ესე იგი, სწორედ ეს არის ალბათ აი ამ სახელმძღვანელოს ერთ-ერთი შეიძლება ითქვას დადებითი და პოზიტიური მხარე, რომ ჩვენ არ ჩავიკეტეთ ლოკალურ კონფლიქტებში, არ ჩავიკეტეთ მხოლოდ შეიარაღებულ კონფლიქტებში, გეოპოლიტიკურ კონფლიქტებში და სახელმძღვანელოში თავები ეძღვნება ეკონომიკურ კონფლიქტებს, გარემოს დაცვით პრობლემებს, ტექნოლოგიურ კონფლიქტებს და მე ვფიქრობ, აი ეს მასშტაბურობაც ასევე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენმა მომავალმა თაობამ, მომავალმა ჟურნალისტებმა ესე მასშტაბურად უნდა დაინახონ ალბათ ეს კონფლიქტები და ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ შევეცადეთ, რომ აი ეს ფართო ჰორიზონტით შეხედონ, უფრო გლობალურად შეხედონ აი ამ საკითხებს სტუდენტებმა, რომ
არ იფიქრონ რომ ჩვენთან მიმდინარე ეს კონფლიქტები რაღაცა ჩვენი პიროვნული ან რაღაცა კინკლაობიდან წარმოშობილი საკითხებია და ხშირად ჩვენ მიბმული ვართ ამ სოფლიოში მიმდინარე პროცესებს და ხშირად გავართ ხოლმე აი ამ დიდ ოკეანეში სადაც დიდი ქარიშხალი ქრის პატარა ნაფოც და უნდა ხშირ შემთხვევაში აი ესეთი კონფლიქტებიც არის ხოლმე პიროვნულიც არის საზოგადოებრივი კონფლიქტებიც არის სოციალური კონფლიქტებიც არის აქ შეტანილი პატარა საკითხი და როგორ შეიძლება გაღვივდეს და საზოგადოება შევიდეს ძალიან მძიმე ასე ვთქვათ კონფლიქტში და რაღაც ეს გამოცდილება მე ვფიქრობ გამოადგება ჩვენს მომავალ თაობას და მკითხველს ზოგადად იმიტომ რომ ხშირად გვგონია და საკუთარ თავს ვადანაშაულებთ ხოლმე მიმდინარე პროცესებში გნებავთ პოლიტიკური თვალსაზრისითაც აი ეს კონფლიქტები ეხლა ძალიან პოლარიზებულია ხო ჩვენი საზოგადოება სამწუხაროდ და ხშირად ჩვენ ლექციებზეც განვიხილავთ აი ამ საკითხებს რამსთან არის დაკავშირებული ეს პოლიტიკური პროცესები რაც მთელ დედამიწაზე მიმდინარეობს ხო და იქ ხვდებით რომ იცვლება ხშირად ეს გეოპოლიტიკური პროცესები და სამწუხაროდ ის თავის გავლენას ახდენს ჩვენს პატარა ქვეყანაზეც ჩვენს პატარა საზოგადოებაზეც და ხშირად არ უნდა დავიდანაშაულოთ თავი და უნდა უფრო ფართო ჰორიზონტიდან შევხედოთ აი ამ კონფლიქტებს მესე წარმომიდგენია და მივხვდეთ თუ საიდან მომდინარეობს აი ეს პროცესები რომელიც ჩვენზე გავლენას ახდენს ჩვენ გავიარეთ უმძიმესი 90-იანი წლები ჩვენ ვნახეთ რომ პრაქტიკულად მე უფრო დიდი მასშტაბით უკრაინამ გაიარა ეგ საკითხები ხო ანუ ჩვენ ვნახეთ რომ ეგ გლობალური დიდი მოთამაშეები როდესაც ერთმანეთს ერკინებიან ჩვენი პატარა ხალხები აი ამ ხშირ შემთხვევაში მსხვერპლის როლში გამოდივართ ხოლმე და აი ეს გამოცდილება რომელიც ჩამოყალიბდა წლების განმავლობაში მე შევეცადე რომ სასწავლო მეთოდოლოგიური თვალსაზრისით მიმეწოდებინა სტუდენტებისთვის და ამავე დროს თითოეულ თავს თან ახლავს ესე იგი ძირითადი საკითხები რაზეც ჟურნალისტმა უნდა გაამახვილოს ყურადღება კითხვები არის მე თავის ბოლოს მოცემული იმისათვის რომ გადაიმეოროს მე სტუდენტმა არის კარგი პრაქტიკული ასე ვთქვათ შეთავაზებები როგორ შეიძლება გამოიყენონ სტუდენტებმა ცნობილი სოფლიო დონის ჟურნალისტების გამოცდილება მითითებულია შესაბამისი წყაროები მითითებულია შესაბამისი YouTube ლინკები სადაც შეუძლიათ ესე ვთქვათ აი ამ გამოცდილი ჟურნალისტების მიერ შექმნილი სიუჟეტები მათ ნახონ და სახელმძღვანელოდაც გაიხადონ რომ ჩამოყალიბდნენ ისინი პროფესიონალებად. ბატონო ზაზა, თქვენ აღნიშნეთ რომ დღეს სამწუხაროდ კონფლიქტი ძალიან ისეთია არ თუ ისე უცხო თემაა ჩვენს რეგიონში, მსოფლიოში. გარკვეულწილად აი რამდენიმე ფრაგმენტი რო გითხრათ, რა სტანდარტი უნდა დაიცვას ჟურნალისტებმა და ზოგადად მათთვის აშუქებენ საუბრობ რამაზე. რა არის ზღვარი, რაც არ უნდა გადალახო იმის გამო რომ არ იქადა უფრო მეტი რეიტინგი მქონდეს და უფრო გავამძაფრო, იმიტომ რომ მე ჩვენება მე შეიძლება არ ვწლებოდე, მაგრამ როცა უყურებ ხოლმე დღეს აი თითქოს უფრო მეტი აქცენტია, ვინ უფრო გამძაფრებს. მაგრამ ალბათ არსებობს რაღაც სტანდარტები, ხო? ძალიან ესე ვთქვათ, სწორი და კონტექსტუალური კითხვა და დიდი მადლობა ამისთვის კახა და რატო? იმიტომ რომ მედიას აქვს ერთი ცდუნება, რომ რაც უფრო სენსაციურად აწვდი ინფორმაციას უფრო პოპულარობას უწყობს ეს ხელს სამწუხაროდ ესეთი მეორე მხარე აქვს და კონფლიქტების გაშუქებასთან დაკავშირებით ჩვენ უნდა გვქონდეს აბსოლუტურად განსხვავებული სტანდარტი. აი წიგნში სწორედ ამაზე აქცენტი გაკეთებული რომ ჟურნალისტი, ყოველ შემთხვევაში მომავალი ჟურნალისტი მიხვდეს რომ მე როგორ შეიძლება გავხდე უკეთესი ჟურნალისტი იმ თვალსაზრისით რომ ადამიანებს უფრო მეტი მშვიდობა მოუტანო. ჩემზე რაც არის დამოკიდებული. მე ვიცი რომ ხშირ შემთხვევაში დიდ პოლიტიკურ პროცესებს ვერ ვცვლი, მაგრამ იმ კონკრეტულ შემთხვევაში თუნდაც სენსაციურობისგან, თუნდაც პოპულიზმისგან შევიკავო თავი. და არის რაღაცა წითელი ხაზები, რომელიც დაუწესო ჩემ თავსაც და ის რაც შემიძლია გავაშუქო უფრო მშვიდად, უფრო ადამიანებისთვის გასაგებად, უფრო გლობალურად, რომ კონფლიქტს მასშტაბურად შევხედოთ და კი არ გავამძაფროთ ეს კონფლიქტი. პირიქით, ასე ვთქვათ, ხელი შეუწყოთ კონფლიქტის დეესკალაციას, რასაც ქვია, იმიტომ რომ კონფლიქტი ძალიან საშიშია. მან თუ მიაღწია ესკალაციის მაღალ საფეხურს შეიძლება ადამიანით, საზოგადოებას და სახელმწიფოც მივიდეს თვითგანადგურებამდე. და ჩვენ არაერთი მაგალითი გვაქვს ჩვენი თუნდაც უახლოესი ისტორიის განმავლობაში. ეს არის ერთი მომენტი და მეორე მომენტი არის რომ პრაქტიკული ცოდნაც ნაკლები არის სხვათა შორის ქართულ ჟურნალისტურ რეალობაში, როგორ უნდა იყოს პირველ რიგში ჟურნალისტი მობილიზებული იმისთვის რომ საკუთარ უსაფრთხოებაზე იზრუნოს. მე მახსოვს სამწუხაროდ აი ჩვენი გამლილი ომების პერიოდში ავტობუსის გაჩერების ქვეშ რომ იჯდნენ ჟურნალისტებიც და ადამიანებიც შეიძლება შოკის მომენტი იყო დაბომბვის პროცესში და
ქვეცნობიერად შეგრძნება ქონდათ რომ შეიძლება ავტობუსის გაჩერების გადახურვის ქვეშ დაცულად ეგრძნოთ თავი და რაც არ შეიძლება. აი აქ დეტალურად არის განხილული ფეხსაცმელიც კი როგორი უნდა ეცვას, როგორი ჩაცმული უნდა იყოს ჟურნალისტი, როგორ უნდა იზრუნოს პირველ რიგში საკუთარ უსაფრთხოებაზე, თავისი ჯგუფის უსაფრთხოებაზე და ამავე დროს რაღაცა სენსაციური კადრის გადაღებას არ გადაჰყვეს რა პირდაპირ აი ამის მნიშვნელობით და პირიქით მაქსიმალურად ხელი შეუწყოს იმას რომ კონფლიქტი გაშუქდეს, რაც შეიძლება ადამიანებისთვის ასე ვთქვათ გასაგებად აი გლობალურ კონტექსტში და ამავე დროს უსაფრთხოდ დარჩეს, გადარჩეს უამრავი ჟურნალისტია დაღუპული კონფლიქტების გაშუქების დროს საერთაშორისო მასშტაბით რა CNN-ს ვთქვათ BBC-ს აქვს ეგეთი სტანდარტები რომ კონფლიქტების გაშუქებისას მიმავალ ადამიანებს საგანგებო ბონუსებს აძლევს ფინანსურ ანაზღაურებას. Reuters ყავს მაგალითად ესეთი ჟურნალისტები, ვისაც ქვია მანიაკები, მოდი ესე ბწყალებში ვიხმაროთ, რომელსაც სურვილი აქვს, რომ წავიდნენ და კონფლიქტები გააშუქონ და ნახონ, ეგეთი ტიპები არიან და საკმაოდ ესეთი ძლიერი ჟურნალისტები არიან, მაგრამ ჩვენ სულ უნდა გვახსოვდეს და მოუწოდოთ ჩვენ ჟურნალისტებს, რომ სხერპლი დიდია ასეთ ჟურნალისტებში და მეტი სიფრთხილე მართებთ მათ და აუცილებლად საკუთარი თავის უსაფრთხოება არის მნიშვნელოვანი და საზოგადოებაზეც უნდა იფიქრონ, რაც შეიძლება მიაწოდონ ეს და შექმნან მშვიდობიანი გარემო და სწორედ მშვიდობას მიუხედავად იმისა, რომ კონფლიქტებზე წერთ და ვთქვათ კონფლიქტების გაშუქებაზე, აი როგორც თქვენი ერთ-ერთი რეცენზენტი პროფესორი ესტრელა ალონსო დელ ბარიო წერს, მშვიდობაზე არის თლიანად ორიენტირებული ეს ტიპი და რაც არის აი ამ გამოცემის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ღირსება. კი ბატონო, დიდი მადლობა ელისაბედ აი ამის გახსენებისთვის, დიდი მადლობა ქალბატონ ესტრელასაც, რომელმაც დეტალურად წაიკითხა რჩევები გამომიგზავნა, ესეთ უძვირფასესი ქალბატონი გახლავთ ეს ესპანელი ქალბატონი და მართლაც ალბათ ის გამოცდილება, რაც მთელი ჩვენი თაობის, მოდი ესე ვთქვათ, ცხოვრებისთვის არის დამახასიათებელი. საქართველოში რაც ვნახეთ ჩვენ ამ კონფლიქტებმა, ცუდისმეტი არაფერი არ მოგვიტანა, ხო? მოდი ესე პირდაპირ შევხედოთ და დღეს ძალიან მკაფიოდ ჩანს, რომ გაცილებით მნიშვნელოვანია სტაბილურობა, გაცილებით მნიშვნელოვანია სტაბილური საზოგადოებრივი ცხოვრება, ვიდრე რაღაცა კონკრეტული იდეალების მიდევნება გაურკვეველი მიმართულებით, ხო? და ჟურნალისტს აქ ძალიან დიდი როლი აქვს. ჩვენ თუ გავიხსენებთ 90-იანი წლების ქართულ ჟურნალისტიკას, მე პირველი უпроსტად აი ეს მეორე დისერტაცია ამ საკითხზე მაქვს დაცული. იქ ქართულენოვანი მაგალითად ჟურნალისტიკა უფრო მშვიდობის ყოფილი იყო, მაგრამ მე მაინც შევიდა კონფლიქტში. მაინც შევიდა იგივე მეორე მხარესთან და იდეაში იმ ბოროტ ძალას, მოდი ესე ავიღოთ, სწორედ ეს აწყობდა, რომ ეს ჟურნალისტიკაც წამოეგო ამანკესე და რა ვიცი, იმედია ეს სახელმძღვანელო დატოვებს ჩვენს მომავალ ჟურნალისტებში ისეთ განწყობას, რომ მათ მშვიდობას შეუწყონ ხელი. ისურვებთ მშვიდობას და ჩვენს მაყურებელს, ჩვენს ქვეყანას და მთელ მსოფლიოს უსურვებთ მშვიდობას. დიდი მადლობა.